ბიბა გსალომე აბა მოხები ხო კილები მე ვარ ცუდი ადამიანი მე პირდაპირ ვეძებ ნივთებს რომელსაც მოვიშორებ მე დღეს შემთხვევით ეს ცუდ ხასიათზე რაღაცა ისე არ გამომე მე რა ხო არ მოტყდა წა გატყდა უი გატყდა პირდაპირ ესე გავაქანე დრო სახში კონფლიქტია ხო თუ გაგაქვს ისე ნივთი კონფლიქტია ბავშვობიდან მაქვს აი სპექტაკლები რომ მქონდა ხოლმე სტუდიაში დავდედი ბერიკებში ჩემი ოჯახი რომ მოდიოდა პრემიერაზე დედა ებნებოდა მამას. მე ჩვენ არის საკიდი, მოგიტაფონი, ჩვენ არის სავარძელი, რეკვიზიტებს. აი, პირდაპირ მანქანას ჩავტურთავდი ხოლმე, რო არის ყვანსახში და ყველაფერი მე მიმქონდა. აი რატო, მეც გავაქვს სახლი, მაგრამ მე ჩემი არგუმენტი მაგ რატო ცლი სახს. შენ რა გახარებს, იმათ რო ახარებ თუ სახს რო ცლი? იმათაც ვახარებ, თან მე მაქვს ყველაფერი. სახს ცლი. შენ გახდო შენ მინდა. იმიტომ ჩემ სახლში მამა არის პირიქით, სარდაფში ვერ შევდივართ, იმიტომ რომ ანუ მართლა არაფერი არ ჩანს ყველაფერს აგროვებს ყველაფერი უნდა კონდეს აი არ ვიცი აი ეს კასეტები ადრე რო იყო რომელსაც ეხა აღარ ვიყენებ კი ეს რაღაცა ისტორიას არ არის კავშირში მაგრამ ბევრი ისეთი ნივთია რომელიც აღარ გჭირდება უსარგებლო ჩემთვის არანაირ ისტორიასთან რა ასე ხო ხანდახან მეუბნება რომ ლენინგრადის ბლოკადა ხო არა გამოვლილი იმიტომ რომ რატო ინახავ ეს სხვა შორის ამბობენ რომ აი ეს მეჭინჭეობა და შემგროვებლობა უფრო მეორე მსოფლიოის სინდრომია და ვისაც გამბულილია კი ისინი აღიარდა დაწებაზე. შენ. მე რატო ვყრი? მე იმიტომ რომ მე მყავს ოჯახის წევრები, მოგეხსენებათ ჩენაირები. კი, აი, მამაჩემს მაგალითად რები ქონდა, იცი შენახული? ну карги ჩემი ნათლობის ძმები ეს ყველას გვაქვს შენახული ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც მაგრამ ჩემი პირველი რაღაცა სატინის პერანგი რომელიც მეცვა 30 დღის რო შევიქმენი ვიდრე მომნათლავდე რომელიც უკვე გაყვეთლებული იყო დარღვეული იყო ну ჩემთვის ამას არანაირი ფასეულობა არ აქვს გარდა იმისა რომ ტვერია მაპატიეთ ყველა ვინც აგროთ ერთად გოგო ყოფილი რა კარგი გოგო მეგონა და რა აღმო რა გამოიწერე და რა ჩამოიშტა არა ფარზე არ არის ბოდიში გაწყვეტინებ აი მგონია რომ მამძიმებს მეც ესე ვარ მამძიმებს და მინდა რომ არის სამოსი ის რასაც ერთი თვე არ ვიყენებ 2 3 4 5 ესე იგი არ მჭირდება არა მე ანუ ახლა ესეთი რაღაცა რომ ვაძლევ მათ და არ გქონია ეგეთი შემთხვევა რომ დავშოთ გადააგდე ან გააჩუქე და მე და მე რაღაცა მომენტში დაგიძახა აი ხა არა დამიძახა რა დამჭირდა ან რაღაც გადაღებაზე არ კონკრეტულად ის მე და მე რაღაცა არ შევიძინო ან ვითხოვა მაგრამ ის რომ რაღაცები მაქვს რომელიც არ მჭირდება მამძიმებს აი ერთი სული მაქვს რომ გავაჩუქო გონია მე რაღაც ახლიდან დაიწყო ყველა